მოგესალმებით ჩემო ერთგულო მაყურებლებო, მე დღეს წარმოგიდგენთ PUBG Mobile-ს. ხო და დღეს ვიღებ PUBG Mobile-ს კლასიკურ თამაშჩოულებს და ნახოთ იმედია ამ ვიდეოში მაინც გავართ პირველზე. თქვათ რომ გამოიწევთ ახლა და ლაიქოთ ვიდეო და ხვალისთვის უკვე მზად იქნება. ხვალ გამოვა მე-17 სეზონი და ძალიან მინდა მე-7 სეზონამდე გადავიდე დაიმონდზე, ვარ პლატინუმ 1-ზე და აუცილებლად უნდა გადავიდე დაიმონდ 5-ზე რა. მართლა დავინდა და მოდი ვნახოთ ამ ვიდეოში იმედია გადავა, ანუ ორ ვიდეოს დავდებ დღეს და მეორე ვიდეოში იმედია გადავა. დავით. ძალიან მინდა რომ პირველზე გავიდე. პირველზე ბევრს მატებს და შეიძლება ვაფშე ეგრევიც გადავიდე ამ ვიდეოში რა. პირველში როგორც მაგასნებად პავჯის მოთამაშეები ბევრს მატებს. და ვნახოთ როგორ წამართვა ჩვენი თამაში. შემართლა გითხრათ უკვე მაგრად დავამუღა, მე მართლა კარგად ვთამაშობ. თვითონ ხედავ მაქსიმუმ მინიმუმ 3-ზე, ნუ მინიმუმ 5-ზე ან 6-ზე, არა მინიმუმ 10-ზე გავიდე და მაქსიმუმი პირველი მაქსიმუმი ეგ არის რა. რო პირველზე გავიდე. ვნახოთ ამ ვიდეოში მე რამდენი ადგილზე გავალთ. აი ეს film და დამიგდე რა. დამიგდე. თო დამიგდე. დაწერეთ კომენტარებში ჩვენები ვითამაშო ხოლმე თუ იმ PUBG-ს კულერით ვითამაშო. დაწერეთ კომენტარებში. და აუცილებლად გავითვალისწინებ. და კიდევ დაწერეთ კომენტარები თუ Dreaming School Simulator-ში იმ თაზე შემდეგ ვიდეოში რომელ მანქანით ავიდე. რა თქმა უნდა გინდათ. ეს პირი მქონდა გადაწყვეტილი თავიდან ვიდეოებინა ვიდეოების გადაღებას რადგანაც რომ არც გამომწერი არც დალაიქება არც კომენტარი კარგი ვიდეოს აფრი არ აქვს. ამიტომაც დიდი ხანი მინახია და ამის რომ ამ ვიდეოს იმდექ შევალ ჩემი YouTube არხზე ნახავ გამომწერებს მომეტა თუ არა და თუ მოგიმატა იმის მიხედვით გავაგრძელებ. ასე რომ ამ ვიდეოში ვინც უყურებთ ძალიან გთხოვთ გამოიჭეროთ არხი. რაც უფრო მეტი გამომწერი გქონდა, მით უფრო კარგი და კარგი იქნება და მით უფრო კაი ვიდეოებს დავდებ ასე გათამაშებებსაც გავაკეთებ და კაი გათამაშებებს და ვნახოთ. მე დავიქ. საერთოდ დავიშვათ აი ეგეთ. აქ დავშვები. PUBG-ს ბევრი ეპიზოდი მიდევ უკვე მე არ შემიძლია არც ვიცი. ეპიზოდებად ასეთი ვიდეო არ მაქვს იმასლები შედადებული პროსტა ვიგებ. ხო, აცი მაგრამ მალე შეიძლება GTA-ს გადავიღო. GTA-ს გადავიღე და PUBG-საც კომპიუტერში გადავიღებ ხოლმე უკვე. ნუ იქაც თავიდან მექნება უკვე დასამოღებელი, არის დრო კომპიუტერში არასდროს არ მითამაშია PUBG და იქიდანაც დასამოღებელი მექნება უკვე. არა და აი ეს მინდა. ეს აკაუნტი. იმიტომ რომ აკაუნტზე მოხდილი ვარ და კაი დასწმელი მაქვს რა. სანამ იმას იზავ გააძლიერდები რაღაც დიდი ხანი უნდა რა. მე იმედია შევძლებდა ამ აკაუნტს გადავიტან როცა კომპიუტერში. ხო, მანქანაც აქ არის, აქ არის. მიზანი რამდენია? ოპა, 6 მიზანი, ნეტა კაი რამე არა, ოპა, ხამას დააკვდება 6 მიზანს. კაი არა. წავიდეთ ეგეთ. ოპა, გაჩი არ გინდა მოიცა, აქ არ შემოხვდი. გაჩი არ მოკლა, გაჩი. ხო დაინახეთ. დაინახეთ. დედა რა იარაღი ეჭირა მაგ პატრონს. ჩემი სიცოცხლე დაინახეთ ხალხო. ვინჩესტერით რამდენი დამაკლა. ბიჭო რამის გამაგორა. ტიპმა რამდენი დამაკლა. კიდე ის ხო, კიდე გადავიღებ ჯოკერ სტარს. აუცილებლად გადავიღებ დღეს ჯოკერ სტარს. ну, თუ რა თქმა უნდა თქვენ
შევარდნით ამ PUBG-ში ხო ბოტები ძალიან გაძლიერდნენ მოხდილები არიან უკან მოვიდნი დამნოკა მოყვით აუ ეხა ხალხო მინუსებში დავართ ან მინდა ძალიან აუ პლატინიუმ 2-ზე გადავა აუ 2-ზე ვა აი 2-ზე გადავედი ხალხო так ადამიანი მე შეიძლება სეზონი რომ გამოვაშევხდე gold 5-ით ძალიან მინდა და მე უკვე ავიღებ კიდევაც მე 17 სეზონის დასაცმელს უკვე მიცეფია მე უკვე ავიღებ ეგრევე რა ლოგინი აღარ დამჭირდება წავიდეთ შემდეგი ხელს გავაგზავნოთ და ვითამაშოთ სადღაც ამ ხელში მალე მოვკვდით და მინდა რომ ეგ მინუსები ავინაზღაურო ας დავდოთ და იხავ დაგიბრუნდებით დაგიბრუნდით მოვედი ვინმეს კაი სკინი არა აუ ეს მინდა დაგდე გეოდები და მიგდე რა დამიგდე ო ხალხო ნახეთ რა ვიღეთ რა გიჟობა სკინია ოპარა რა გიჟობა სკინია ბიჭო ეს მაგარი სკინია თანცო მაგრად მოსება ეგ სკინი და ანგლის სკინი მაგრად მოსება ეგორი სკინი რა ჩემი ფავორიტი სკინებია PUBG-ში რაც მინდა რომ აუცილებლად გქონდეს და არ ვიცი როგორ ასე თქვენგან თუ ვინმე ვიცით აუცილებლად დამწერეთ კომენტარებში თუ როგორ გავიხო წავედით ცოტა ბეძიდება დილთა ცაძავდა იქ როგორც გაყუთლები დაიწყო და მაგიტო ეხა არის 10-ის ნახევარი იქნება ალგა მაგადა ხო 10-ის ნახევარი ეს წუთით გადასდა რა წავედით სად ჩავხტეთ მე აქ ჩავხტეთ სულ გითხრათ რომ საპირველზე ძალიან წაღალში მინიმუმი და მაქსიმუმი თუ რა ადგილებიც გავდივართ თვითონ ხელში იმ შემთხვევაში გავდივართ თუ ბოლოში ხტები რადგანაც რო ვერ ვიტყვე კაინეთებია მაგრამ გაძლიერებას ვასწრებ მე მოვდივარ შუაში და მე ადვილად ვკვლავ კაცებს ხელს არაფერი გამიშლის იქ რამდენი ზაღთან იყოს თუ ჩემია ნუ თუ ჩემიანები არ გამომყვნენ რა თქმა უნდა და ეგრეა და ძალიან მინდა რომ ნუ დანდეგი რა კაი ტაქტიკაა ჩემი აზრით რომ ბოლოს შეშვები კაი ვციღებ და შემდეგ იმაშურია კაცებს კლავ ადვილად და იმის შიშა რა ხარ ვაიმე ხარ და უნდა ყავს ვაიმე ხა ის ვაიმე ხა ის იცი რომ ის ადვილად არ დაგნოყავს მაგრამ თუ მუღამზე ვარ რაღაც აზარტი ანუ აზარტი როგორ აზარტი არა და დაძაბულობა რა ვიპოვე ვაი დედა დედიკო ის რა ვიპოვეთ ხალხო ამ ეპიზოდში საპირველზე მე რა მაგრამ 10-საც თუ არ ჩავწდი PUBG-ს ვშლით თქვენი თვალწინ ისი არა მაგარია შორიდან ალბათ თქვენს დამეთანხმებით რომ მაგარია 10 თუ ვერ ანუ 10 არა 20 თუ ვერ 20-მა ჩავწდი და აღარ წავშლი PUBG-ს და თუ ვერ ჩავწდი ვშლი PUBG-ს ვიდეოში ვშლი რა თქმა უნდა ამ ვიდეოში ვიტო არ წავშლი მაგრამ მე დამივასაყავ ესეთი მუღამი ესეთი სტარტი არის სამია PUBG-ს თამაში და შემოთითაც შედეგი ჩანს რადგანაც კაი ლუთი მაქვს კაი ლუთი კი არა კაი სკინები მაქვს თითქმის რო თქვა რომ ძალიან არა მაგრამ ცოტათი რაღაცა ნუ ბევრი სკინი არა მაქვს მაგრამ რაღაცა მაქვს რა მაინც და ეგ მიხარია ზუსტად ამას კაი მიგუჩვენია ვიდით ეხა მართლა თქვა და ხუიარ მოკლენ თუ წამომიწევს მე PUBG-ს
მიზანი არა გვაქვს ხალხო წესიერი მიზანი. ეს მიზანი არ მოვასწრებ ხა ამაზე რომელიც ვიყენია და ეს დავაყენე. ეს არის ნაზინი ისა ულა კაი ისა მიზანი მე მომწონს. ეს კაი არაა ძალიან შორდა. ნუ ძალიან არ ხავი იმსაჯობია, მაგრამ კაია. აქ დავთოთ ზებია. ეს ანუ აკაიმზე სკინი მქონდა და რატომღაც გაქრა. და არ ვიცი რატო არ და ძალიან მაგარი სკინი მქონდა. და დროიანი არისო. მართლა ეხა ნუ დაიწყებთ კომენტარი. ნუ არც წერთ კომენტარებში თუ დაწერეთ, ნუ დაიწყებთ რომ დროიანი იყო და თამაში არ იცი და იმიტომ არ ვიცი რა. ნუ დაიწყებთ ეგეც ლაპარაკს. რომ თამაში არ იცის ის და ის. არ ვიცი, განა, იმიტომ რომ დროიანი იყო, იცი დროიანი როგორც არის, რაც უნდა კონდეს დროიანს და ნუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ვიცი ხალხო PUBG. PUBG-ის სახე ყველაფერი ვიცი. წესებიც ვიცი და ნუ კაროჩე რა დაიწყებთ ეგეთ ლაპარაკს. რომ არ იცი და იქ თქოსები არის, ნუ კაი მიზანი არა მაქვს. ძალიან შტირობა მიზნები მაქვს. აუ ხელში არ უნდა მოყვე რა მართლა 22 თვე PUBG-ის წავშლი არ მაწყობს ეგ საკითხი. PUBG-ს დავდებ 10 ვიდეოს გადაღების შემდეგ. აი ხო ვინც უყურებთ ამ ვიდეოს? ხო უყურებთ არა? და ამ ვიდეოდან გადაითვალეთ 10 ვიდეო. და იმის შემდეგ მოგორია მე თუთი ყურს გავა ეს თუთი ყურს უკან ყური დასდევს ხომ ხალხებს რა თქმა უნდა ვისაც ყავთ ვინ ჩარყავთ ვერ მიხვდებით მაგრამ ვისაც ყავთ მე მშვილი პირადად მე შვილი მყავდა და შვიდვე მომიგდა რა ვიცი რატომ მაგრამ მომიგდა და მიხვდებით ალბათ რომ ეგ აი როდალიან რაღაც თუთისა ჩიტის ყურს უგავ ამ ფორმას გავხედო მაგრამ კაი მიზანი მინდა თორე ის არა ის არ გამომადგება ну ეს კაი მიზანი არა და აი ხა თქვა აი ამაზილიდან იქ რო იდგეს კაცი მანქანასთან შეიძლება ამ მიზანით მოვკლა აქ რამე ის მე მგონი ეს უფრო კაია თითქოს აბა გავხედო ეს უფრო ისა კაი მიზანი თითქოს ეს უფრო ახლობს ვიდრე ის მოიმე კაცი გაიმის მოიდა აქედან გავიქცეთ თორე არა ვიდა ნახეთ PUBG-ს წასვლა და ცოტა ხანი მოვარდები სანამ კარგად გავზერდები და მე უკვე გადავვლი კატოკივით იქაც კაცია ოპა გავარტყი დოდეკი დავნოკე საიდან დავნოკე ნახე რა მიზნით თანხა ეგ არის ვიხარ მოკლე რა გავუფრენ დავთით დავნოკე ისიქით იდე არავინ არ ჩან დავთით ის მოკლედ ბარი თუ ხოლმე ვაწოდილებ მეეთე გადავიდეთ ხუთი დედრობით არავინ არ ჩანს და რაც მე მგონი კაია რადგანაც მე დადებულება არ მოაქვს და არც გოჟინია ცოტათი რომ ანუ განა ნუ კი არ მეშინია უბრალოდ ბევრი კაი მოთამაშეა ჩემზე კაი რო ვთქვა ბევრი ნუ ბოტროშებთ არ ჩიმშიდება რაღაც ლაპარაკი უნდა მაგრამ ნუ ჩემზე ბევრი კაი მოთამაშე და იმის მეშინია რომ ზუსტად აიგეთები არ შევხვდნენ და რომლებიც მკლავენ ძალიან ადვილად რადგანაც ჩამოყალიბებული მაგარი მოთამაშეები არიან PUBG-ს ჩემგან განსხვავებით ჯერჯერობით მაგრამ მე რაღაც პერიოდის შემდეგ რა თქმა უნდა ყველა ვიქნებით ეგეთი ვინც თამაშობთ PUBG-ს ნუ თუ რა თქმა უნდა თავს არ დაანებებთ და ნუ ასე და ასე შემდეგ რა თუ კარგად რა თქმა უნდა სულ ითამაშებთ კარგად ითამაშებთ ნუ მე ჯერ დიდი ხანი არ თამაშობ ასე რომ ვერ ვიყიდ ჩემზე რომ ძალიან ისაუბრებ მაგრამ რამოდენიმე თვეა ვთამაშობ რა თლა ცოტა ხანიც არა წელი არ არის მაგრამ თვე არის რაც იმე PUBG-ს ვთამაშობ და ვინაც ვიდეოები და stand-off-ი აი ძალიან მაგურ მომწონდა PUBG-ს
ვერ მიჩვენო და მაგრამ მომწონდა რა თითქოს პაბზე მე და ის მომწონდა და ну павло დავიწყე ისე დამიო სისტემაში ჩემი ის თენდო ვაფშე აი ხალხო თუ დაიდევ საუკუნეას თენ აი ძალიან დიდი ხანი არაც პავდიშია იმის მინას თენდოფი არ მითამაშე აი მართლა არ მითამაშე ეს თენდოფი რასაც ისე დამიოსა პაბჯი რა ასე რომ ვინც ესეთ რა სოლებზე თამაშობთ გირჩევ მე ჩემი პირადი რჩევა იქნება გადადით წაშალით იქ თამაში. ნუ წაშლით ბულად პაბჯი ჩაიწერეთ, ნუ ბევრ ტელეფონით ვერ ვქაჭავთ, მაგრამ ვისაც გიქაჭავთ და არ გაქვთ, ჩაიწერეთ პაბჯი, არ ინანებთ გეუნებით. ისეთ აზარტში შევალთ პაბჯიში თამაშის, რომ აი თავს ვერ დაანებებთ, მაგარი თამაშია, მე გაძლევთ ამის გარანტიას, რომ მაგრად მოგეწონებათ. მთელი რამის მთელი საქართველოს, რამის მთელი საქართველოს კი არა, მთელი ქვეყანა ამას თამაშობს. ნებისმიერი ქვეყნის მოთამაშე, ნებისმიერი ქვეყნის ადამიანი ხდება, ვინც პაბჯის თამაშობს. ბევრნიანიან ძალიან ბევრი პაბჯის მოთამაშეები და კაია რაც უფრო მეტი ვითამაშებენ მით უფრო განვითარდება ეს თამაში მაგრამ აი თანამედროვე და რაღაც ზედმეტი ძალები რო დაიმოწოს ამ თამაშში არ მოხდება და მე პირადად აღარ ვითამაშებ ბევრი ჩემნაირი შეიძლება ითამაშობდეს და ბევრმა ჩემნაირმა მათ არ ითამაშოს ასე თანამედროვე არ მოყავს უბრალოდ ამ თამაშს თანამედროვე არ მოხდება ზედმეტი რაღაც ანიმეებში ვარ და ეგეთ ძალები რო დაამატუნან ეხლა როგორი აპდეიტის გამოვიდა PUBG-ში რომ რაღაც გეფარება ზემოდან და დაცვა ბრონი გაქვს აი ეგეთ დამატებები PUBG-ს არ მოხდება უფრო ეს კლასიკური როგორც არის აი ესეთი იქნება მაგარი თან ძალიან მაგარი იქნება ყოველ შემთხვევაში მე აღარ ვთამაშებ თუ ეგეთ რამეს გამოვიდა მე თქმა უნდა თუ ესეთი მიწაში იყო იმას არ ვითამაშებ ამას ვითამაშებ თუ იყო მაგრამ თუ აი სულ ესეთი გახდა PUBG მე PUBG-ს წავშლი იმას აღარ PUBG-ს აღარ ვითამაშებ შანსი ის ანუ უბრალოდ თამას არ მოხდება თანამედროვე თორე თანამედროვე მე მიყვარს უბრალოდ თვითონ ამ თამაშს არ მოხდება მე ასე მგონია და ხა შეიძლება სხვა სხვანაირად ფიქრობდეს მე სხვანაირად ფიქრობ და კიდე თქვენ სხვანაირად ფიქრობთ მე ასე მგონია და რა ვიცი ნახოთ 6 გადააგდე მოაშოლის მიზანი რა ჯანდაბად მჭირდება 6 აი აუ ხალხო ეხლა მართლა ვერ გავიდე მე 6 მაგ 6 კაი მიზანია ეხლა უკვე მომეტო ეს უკვე მომწონს წავიდით 36 კაცია ჯერ კიდე 16 კაცმა გაუძლო PUBG არ წავშალო და ნეტა გაუძლო ნეტა გაუძლეთ მაგრამ მაინც რა იცი რა ხდება შეიძლება სხვა დღადმა მიაოს არა მეგეთი ბევრი მოგდარ იმის გამო რომ სხვა დმა გადამიან არანდრამი ეგეთი და ერთი აქედან იმანქანას კარგად დავინახავ აი აქედან აი თითელ მანქანა უჩა ამით არ მოიცა გადამოდი გავჭიტინოთ კი ხა აი მე მაგარი მიზანია 6 ნუ 8 კაია დიდი არაფერი მაგრამ კაია რა ნუ აი მაგასთან აი ხა ის მაგას სადაც ამ შიშორეზე მოყლავ კაც რა თან ისე რომ კარგად აიმალები ნუ დასული იქნები შედარებით კაია მე მომეწონა ეს 6 კაია ნუ სახლებში მოკლავ რა განა ისე შორს რომელიც სახში უნდა იყოს ვერ გაარტყა 6-ით მაგრამ ნუ მოკლავ და მინდა რომ კიდევ ანუ ეხლა გადახრები PUBG-ს გადახრები და ეგ გადახრები სულ ახალი დამატებულია თუ არ ვთქვი ახალი არა დიდი ხნისა უკვე რა მომენტ რაღა ახალი წინ წავიდით აი მადგილზე რომ ჩავსაფრდი აი იქ მაღლა ო აქ რამდენი გაივლის და გადავჭი მაგ დროს და დავხუროთ ეგ დავწეთ და აქ ვიყო ცოტა ხნით აი ეს მაგას მოასება უკვე და ის ჩიტის კუდიო ოპ წინის როლებია გავუჭიდინოთ აი მაგაი წავდა არა უშუალოდ ჩვენ არ მოკლას და წავიდეს ოპა 6 კაციღა 6 მეთქი ხომ გააღო და გული გამისკდა მეთქი ხო იმისით
თუ შევარდებით ბოტებიც მოკლავენ, შეიძლება მოკლან ბოტებმა რადგან ძლიერები არიან. 25 კაცი. დაგიბრუნდებით ეხლა. დაგიბრუნდეთ შემოაყურებლებო. ნუ ხო როგორ ხედავთ. ასავე დამოწყეთ, არც თამაში არ გამთიშე, იმიტომ რომ ამ სკინით ვიყავი, ამ იარაღებით, ამ ჩანტით და ამ მანქანით. ჯერ არ მოგდავართ და როგორც ხედავთ, PUBG-ს აღარ ვშლი. 19 კაცი ვარ და ნახდათ არაფერი არ ჩამიწვდა, არც არაფერი არ გამჩალიჩებია. აი, ყველაფერს დავფიჩებ, რომ მართლა არაფერი არ გამჩალიჩებია. პირველი გიყოლებს მე მგონი გიგი. გაუჭყიდნოთ, ამით. არ ჩანონა. გავიდეთ თუ არ გავიდეთ, არ გავიდეთ. მოდი ჯერ ზონა არ მოდის და ჯერ აქ დავჭით. ჯობია, ჩვენთვის სასურველია. ნუ კონტროლოთ. თუ სადმე, აი იქით კედეზე თუ გაიბინე, ეგრე დაუმიზდებ და მოსვრი. აი აქ სადმე. ნუ ზონა უკვე პატარავდება 18 კაცია. ძალიან მინდა პირველზე გავიდე ამ ვიდეოში. თუნდაც ნახევარსაათიანი რომ იყოს გამოვიდეს, მაინც გავალ ამ ვიდეოში პირველზე. ძალიან მინდა გავიდე ერთხელ, მაინც გავიდე ვიდეოში პირველზე. ხო, შეიძლება ერთხელ დემიხრია ჩემ ვიდეოში რამე განსაკუთრებული მოხდეს რა. ამ PUBG-ში, ამ Nintendo-ში, ამ და სხვა თამაშებში. აქედან იქაც მოყლა, ნახეთ, ბუნკერები არ ჩანუყლეთ, სახლის გვერდით ხო რაღაც ბუნკერის სავით იდგა. და ხე ეგდან გავუჭრდა ჩან. არც კედელი არ ჩან, კედელი ჩან. კი, კედელი ჩან. ვიცი? გადავტენოთ, გადავურთ. დაურაში. ეთი აქედან. აი იქით სახლები დგა. კი, ნახე, ამდენი რაღაც გამოჩნდა. შეხედეთ ხო? მან მაგარია რა. აი მალე. გავიდე. იმედი ახლა მანქანით არ ჩამიშხულებს და არ მოკლავს. აქედან გასვლა არ მაწყობდა, ეხლა რადგანაც დროპის გამო გზაზე ბევრი გაივლის. ხალხო! რა გაგვიკეთა. Fuck. ძალიან გულდა ყვა დედავს ფიცა ვარ ჩემი. Fuck. ჩემი რა. გული გამიშკდა იმენა. მოკლედ რას ვიზავთ? ნახვამდის და ლაიქეთ ვიდეო და კომენტარით ახი ძალიან მდიდრო პირველად გავსვლა, მაგრამ აი ესეთი დებილები და ნუბური მოთამაშეები რო ხდებიან, ჩვენი პრობლემა არ არის. ნახვამდის.